ნიკოლოზ კურტანიძე, PSP-ს კიდევ ერთი ლიდერი და კაპიტანი, რომელსაც 15 გოლი აქვს გატანილი. და აქ საოცარი ეპიზოდი ვერ გამოიწვია სამი ქულის მოპოვება, მაგრამ გარკვეულწილად ეს ოდნავ სანერვიულო PSP-სთვის, რადგან მე-13 წუთია და ჯერ გოლი გუნდს არ აქვს გატანილი. აი აქ იყო ყოჩაღა გიორგი ტაბახმელაშვილს კარის ახალაია. შეიძლება აქ გატანა, დარტყმა და აი აქ უკვე გაიტანა მელტონ ახალაიამ გოლი. ახალაია. შეიძლება აქ გატანა, დარტყმა და აი აქ უკვე გაიტანა მელტონ ახალაიამ გოლი. ახალაია. შეიძლება აქ გატანა, დარტყმა და აი აქ უკვე გაიტანა მელტონ ახალაიამ გოლი. აი ამ ინდივიდუალურად იმოქმედა ძალიან კარგად. აქ კიდევ ერთი ეპიზოდი და გიგოიძმა ხუთი წამი, სვანიძემ დაარტყა შორიდან და გიგოიძემ ითამაშა კარგად ორი წამი და 8 მეათე. ჩაიჭრა ეს გადაცემა, მეორერი დარტყმა და ბექაური. აქ არის შანსი კარგი კონტრიერიშისა, ეს პასი გავიდა დარტყმა და სწორედ ამას აქ არის შანსი კარგი კონტრიერიშისა, ეს პასი გავიდა დარტყმა და სწორედ ამას აქ არის შანსი კარგი კონტრიერიშისა, ეს პასი გავიდა დარტყმა და სწორედ ამას 9 წუთი. ორაგველიძე შეიძლება გატანა დარტყმა და ბრწყინვალე გოლი, რომელიც გააქვს აქ 9 წუთი. ორაგველიძე შეიძლება გატანა დარტყმა და ბრწყინვალე გოლი, რომელიც გააქვს აქ 9 წუთი. ორაგველიძე შეიძლება გატანა დარტყმა და ბრწყინვალე გოლი, რომელიც გააქვს აქ. ახალაია. პასია საჭირო, გაკეთდა ქურხული დარტყმა და აქ უკვე ყველაფერი დამთავრდა. ახალაია. პასია საჭირო, გაკეთდა ქურხული დარტყმა და აქ უკვე ყველაფერი დამთავრდა. ვარაუდობთ ამ შეხვედრის საბოლოო ბედის გადაწყვეტა აქ ისევ ქურხული და ახალაია ყურადღების ცენტრში და ქურხულის კიდევ ერთი გოლი. ვარაუდობთ ამ შეხვედრის საბოლოო ბედის გადაწყვეტა აქ ისევ ქურხული და ახალაია ყურადღების ცენტრში და ქურხულის კიდევ ერთი გოლი.